გადაცემა წარმოგიდგენთ ღვინო ფალავანი. ყველაზე ესეთი გემრიელი ლუკმა მოვიტოვე წლის ბოლოსთვის, ესე რომ ვთქვათ. საიდან მივიღე? Ну მომერიდები, ოტიკო. Ну ал მოგეფერები, რომ გაგითხო ხემატი, შენი ჯირიმე. Დავკნათ. Ასეთები ვართ. Სულთან ხუთავი ძალიან რთულია ცხოვრება, ესე იგი. ერთხელ, მხოლოდ ერთხელ, მხოლოდ ერთხელ გიმღერე. Am გამაკეთებინა ესე არმა გამაკეთებინა. Მე არ ვიცი რატო დამაჯილდოვა და მე რატო ამომირჩია. Გაფრენი ლანძუთები, ისევ გეჩურა ჩულები, ხო ვიცი რომ მიყვარხარ, თვილანუ მე ბუდები. Უბრობაში გაცვალე. ხო, ეს არის სრული ჩემი ქონებრივი დეკლარაცია. Მე ისევ ის ქალი ვარ, შენი ჩუმია ჩრდილი. Ნატალია შორს ცხოვრობ, მაგრამ ერთი კიბე გვაშორებს. ერთი კიბე. Ну гара მომიმადები არებს. ისე დაცხომ გული კიბამდე. მოგესალმები ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს შაბათია, საღამოს 11 საათი და ტრადიციულად ყველაზე ქართული გადაცემა მელორამა ეთერშია და ყველაზე ესეთი გემრიელი ლუკმა მოვიტოვე წლის ბოლოსთვის, ესე რომ ვთქვათ, ნატო გელაშვილი, ჩემი მეგობარი, ჩემი შვილის ნათლია, მოკლედ, ნუ არ ვიცი, ძალიან ბევრი რამე გვაკავშირებს ერთმანეთს, არა? გეთანხმები, გეთანხმები. როგორ ახარ? Ну, შენ ხელში, კოტიკო, როგორ იქნება? Სულთან ხუთავი ხარ. შენ ხელში ძალიან რთულია ცხოვრება, ესე იგი. Magram nu rasizave kha, khoit natli mironi. Kargi, itsi ra mitkhare, eseti simghera gemakhsoreba kha Petre Gruzinskis teksti, kho? Simghera teli chemi tskho koneba, kho? Teli chemi tskhoreba. Da shem shemtkhovashi rogor ari asa? A, chem shemtkhovashi tsegria usimgherot rom vitsotskhlo ristvis, ai da akhlovebit. Gaagrdzela kha. Kho, nu ai egeti simghera albat teli chemi tskhoreba, egre gamovida ubralot daugegmavat. Თავის თავად. ქონებაც? ქონებაც, რა თქმა უნდა. და ეს ქონება უკვე გადავიდა და ორი ბიჭი, ხო? შვილებს. ეს არის სრული ჩემი ქონებრივი დეკლარაცია, სიმღერები და ორი ჭო, ხო? დამიჯერე რომ შესაშური ქონება გაქვს. ხო, ნუ მე ნამდვილად უფალს მადლობა აი ამ ძალიან ისეთი ღირებული ქონებისთვის. მე არ ვიცი რატო დამაჯილდოვა და მე რატო ამომირჩია, არ ვიცი ეს რითი დავიმსახურე, მაგრამ ნუ ფაქტი ეგრეა, რომ მე ვარ გამავალი იმ სიმღერების, ალბათ უბრალოდ ნებისმიერი ადამიანი შეიძლება და ყოფილიყო ჩემს ადგილზე და დაეწერა მას. მაგრამ ნუ უფლისწყალობით მოხდა ისე, რომ მე აღმოჩდი ამ შემთხვევაში და ყოველთვის მადლობის მეტი რომ არაფერი არ გეთქმის. აი ეს მდგომარეობა. რა დროს ხდება ხოლმე, როდესაც მოდის რაღაცა მუზა და რის მიხედვით იწერება? ოტიკო, არ არსებობს რამის მიხედვით დაწერო, ეს არის განცდა უბრალოდ, რომელიც გროვდება ჩემში. ელემენტარული, აი ეს იქნება უარყოფითი, აი ხვარი რაღაცა უარყოფითი რაღაცა მიყვება ხო ერთმანეთს და დაგროვდება ეს რაღაცნაირი ემოცია, რომელიც გინდა ამოხეთქო. აი ეგ არის ზუსტად ის მომენტი, როცა მე წერ. Და უბრალოდ მინდა რაღაცის თქმა. და ყველა სიმღერას რო დაუკვირდები ტექსტობრივად, არის პატარა ისტორია, რომელიც რაღაცას მოგითხრობს ჩემ იმ წუთიერ მდგომარეობას. Ну, აქედან გამომდინარე, ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რაღაცა დღიურებივით არის ეს სიმღერები, იმიტომ რომ მე ტყუილი ემოცია არ შემიძლია. არის პერიოდი, როცა ზოგადად ვცხოვრობ ისე ინერტულად, რაღაცა ზომიერი ემოციები და იმ პერიოდში არაფერი არ იქნება, იმიტომ რომ ის უნდა დაგროვდეს, ის ან შეიძლება წამიერად მოხდეს, რაღაცა იმპულსი მოიტანოს და ის უბრალოდ მე უნდა ამოვთქვა, იმიტომ რომ გულში ვერ ვტოვებ. და ის ამოთქმული გამოდის, რომ ბევრ ადამიანს ეხება, ბევრი ადამიანის ნაფიქრალია. Ну, ცხოვრებაც ეგრეა, ეხა ადამიანები გავდივართ ერთი და იგივე პრობლემას თუ სიხარულს, ხო, სხვადასხვა დროს. აქედან გამომდინარე ზოგს მე ვასწრებ და დაუშვათ წინასწარ, მე ისინი მეწევიან და ესე და ამიტომ არის, რომ ეს სიმღერები რაღაცნაირად როგორ არის, არ გაცვდა, იმიტომ რომ ტექსტობრივად არ გაცვდა, იმიტომ რომ იმდენად ცხოვრებისეულია, რომ აი ეხა უკვე ის ახალგაზრდები არიან მაგ ტალღაზე და ანუ მოდის რა თაობები და
ის ტექსტი მათთვის ხდება ახლობელი და ნუ ესე რაღაცა ეს სიმღერებიც ამითი ცოცხლობს რა. ესე ცოტა უცნაური კითხვა უნდა დაგისვა, მაგრამ ტექსტი უფრო ძლიერია თუ მუსიკა? ჩემთვის ტექსტი. ტექსტი? Მე ნებისმიერ სიმღერაში ეს იქნება ჩემი თუ სხვისი, აუცილებლად ვიწყებ ტექსტით. Თუ ტექსტი არ მოვიდა ჩემამდე და აი ტექსტმა უნდა დამანგრიოს და უკვე სიმღერა ხდება ჩემთვის ძვირფასი. ნებისმიერი კომპოზიტორის იმაზე ვლაპარაკობ, აქ არ არის ხა ჩემი და ჩემი შემოქმედება. ამიტომ მე ზოგადად ტექსტის მონა ვარ. ნებისმიერ გარაში არ გამოდი. უშინაარსოდ ხო, ანუ ჩემთვის რაღაც აი ხوარი რაღაცა სიმღერა გახიტდა და აი რო ჩამირთია, ხო აი გამომირთია ეგრევე, იმიტომ რომ პირველი სტროფი იმდენად ბანალურია და რაღაცა უაზროა, რომ არასოდეს არ გავაგრძელებ და არ მოვისმენ. ჩემი ფიქარი შენა, ჩემი დარდი ჩემ, დაგეძებ და ვერ ხმოვობავე. მოვალა მოგეფერები, რომ გაგითხო ხელები შენი ჭირიმე. მოვალა მოგეფერები, რომ გაგითხო ხელები შენი ჭირიმე. ზღვის ძალების სურნელი ისე ვასდის თამებს, გაბადიებ იმ უცანაურად ძალებს. შენზე ფიქრმა დამღალა ზღვის ძალების ამალა, რჩებით მე და შენ. მოვალ მოგეფერები, რომ გაგითვო ხელები შენი ჭირიმე. ჩემი ფიქარი შენა, ჩემი დარდი ჩემ, დაგეძებ და ვერ ხმოვობავე. მოვალ მოგეფერები, რომ გაგითვო ხელები შენი ჭირიმე. მოვალ მოგეფერები, რომ გაგითვო ხელები შენი ჭირიმე. ჩემი დადი შენა, ჩემი ფიქარი შენ. იცი რა მითხარი, ჩვენ ნუ ძალიან ბაგრავით რომ ერთმანეთს იმაზე მაგრა, ეხა ვინმეს თუ გონია და არ ვიცი სხვათაშორის რა. როდესაც ჩემ პირველი სიმღერა დაწერე და აი ამ პირველი შენი ესე იგი ტექსტის შინაარსის და სულიერი მდგომარეობის მომყოლი ვინ იყო? ვინ იმღერა პირველად? ვის ამდე? პირველად იცი რა, კოტიკო ეს ძალიან ადრე იყო. მაშინ ეგ ემოცია არ მქონდა, რომ აი პირველად ვის ვანდობდი და იმიტომ რომ სკოლის მოსწავლე ვიყავი ჩვეულებრივ და ვიმღერეთ ჩვენმა კვარტეტმა. სკოლის კვარტეტი იყო მაშინ და მასე რომ ვიმარჯვებდით, ეს იყო სკოლაზე დაწერილი, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან ხო იცი როგორ არის, როცა ხარ მეცხრე კლასელი, ყოველთვის რაღაცნაირად შენთვის ლიდერები და ანუ ეს რაღაცა შენატრი ხარ, უკვე ვინც ამთავრებს სკოლას და აი რაღაცა მაგალითები არიან ისინი შენ, ხო ის ყოველთვის ესე ხდება. და იმდენად მიყვარდა ის კლასი, რომელიც უკვე ტოვებდა სკოლას, რომ მათ დაუწერეს სიმღერა რა, ზარები გუგუნებენ ესე ერთ. და ნუ მღეროდით მე მთელი სკოლა და ბევრი გახსოვს მელოდია. რაღაცა მონაკვეთი მახსოვს კი, რა თქმა უნდა. და გამიგი არაზე. ესეთი ტექსტი აქვს რაღაცა, ზარები გუგუნებენ, ზარები გუგუნებენ, ზარები ჭრიალით ნელ-ნელა იღება ჩვენი სკოლის კარები. რაღაცა ისეთი ტექსტი იყო და მე ამ სიმღერით ძალიან ბევრმა დაამთავრა სკოლა და იყო ესეთი სკოლიდან აცილებდა ეს სიმღერა. და ნუ მქონდა ერთი თეთრი მაისი, რომელიც იყო სიყვარულზე და ნუ იყო ჰიტი. მაშინ ახლა ჩვენ ამ სიტყვას არ ხმარობდით და ეს იყო სკოლის ჰიტი, დირექტორიც მღეროდა რა და ახლა რაღაცა ისეთი პომპეზური, ხო იცი, მაშინ რაღაცა ყველა შეყვარებულია მთელი სკოლა და ზოგადად ის ასაკია, როცა სულ ვიღაცას ეპრანჭები, სულ ვიღაცა გეპრანჭება და ნუ აქედან გამომდინარე პირველი ჰიტი მქონდა ასე ვთქვათ სკოლაში. და მე უკვე რო ჩამოვედი, სხვადასხვა ძალიან ბევრი მიმღერა ის სიმღერა. მაგრამ როგორც ესეთი ასე პირველი ნატო მაინც იყო ისევ ღამე ისევ თოვა, რომელიც გაჟღერდა ქალაქში
ასე ქუჩიდან, სუფრიდან და მერე უკვე დააგვირგვინა ტრიოს სიმა, რომელმაც ჩაწერა, ისინიც ფეხს იდგამდნენ მაშინ, ყალიბდებოდა ეს ტრიო. ესე შედგა ჩვენი ტანდემი, ძალიან ოჯახური, ძალიან მეგობრული და ეს სიმღერა გახდა სავიზიტო ბარათი თბილისის. ესე იყო რომ ეძებდნენ ვინ იყო ავტორი, მე იმიტომ რომ ძალიან პატარა ვიყავე. და აი ესე ოჯახ მოკლედ მოვიარე ეს ქალაქი და ისე ამიტომ ამიტომ ამბობთ რომ ყველა უბანს ვიცნობ ძალიან კარგად. შენ შემთხვევაში ხარ როგორც მოყევი რომ შინაარს და ტექსტ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ეს რაღაცა შენში დაგროვილი ემოციების რაღაცა ამოფეთქოა, ხო? ხშირად ხდება ხოლმე, როდესაც მომღერლებს ესე აი დაინახავენ და უწერენ სიმღერა. შენ შემთხვევაში ყოფილა ესე თუ ყოველთვის შენ იმას წერდი, რაც შენ გაწუხებდა და შემდეგ უბრალოდ ვირმე ამას ვერო. უბრალოდ ერგებოდა ამა თუ იმ მომღერალს, ან სტილისტურად, ან იმ პერიოდის მდგომარეობით. აი იმ მდგომარეობაში იყო და უბრალოდ თქვა რომ ეს ახლა ჩემი სამღერია, იმიტომ რომ მე ეს მდგომარეობა მაქვს. Ну, მაგალითად, ეხა ლოთიანი, ეხა რატომ გაცურე, ეხა გიოს ავარჩიეთ. სხვათაჟორ ძალიან დიდი ხანი ვეძებდი მაქსიმ ღერის შემსრულებელს, იმიტომ რომ არ მინდოდა აკადემიური მომღერალი, ეს იყო, იმიტომ რომ არის ჩემ შემოქმედებაში სიმღერები, რომელსაც არ უხდება რაღაცა ჩარჩო, რაღაც აკადემიურობა. მიუხედავად რომ ძალიან დიდი ნაწილი არის ეგეთი ჩემი სიმღერების რომანსული უფრო და რატომაც გონიათ რომ უფრო მეტია ქალაქური, ამ დროს ალბათ შენც იცი რომ უფრო მეტია სხვა კუთხე. უბრალოდ ძალიან ცოტაა ქალაქური, უბრალოდ ყველა აიტაცეს და ხოჭ რაღაცა ბევრად ჩანს. ბევრი მოეჩვენა, თუმცა არ არის ეს. რამე გულიანი მინდა კიდევ გიმღერო წავალ ჩემ გზას გავუყვები მე ეს ხვებ მაგიმღერო ამ ცხოვრებას ვერ გავუგე ვერადა ბოლოს მივხვდი არავინ ღირს თურმე გულის ღელვადა ერთხელ მხოლოდ ერთხელ გიმღერე მე წავალ ისე ჩუმა სიტყვას არ გავიმეტე ვერადა ვერ დაგანახე ეს ოხერი სიგეთე ნუ ღარაფერს ნუ ღარ მეტყვი ნუ ღარ დამაიმეტე გული უკვე მოვაფინე ამ უცნაურ სიმღერებს ჩემი გული ძველებურად ვეღარას დროს გიმღერე იყო არა იყო რა და ნუ ღარ დამაიმედე ყველაფერი ისე მიდის როგორც ღმერთი ინებებს და ერთხელ მხოლოდ ერთხელ გიმღერე მე წავალ ისე ჩუმად სიტყვას არ გავიმედე ვერადა ვერ დაგანახე ეს ოხერი სიგეთე ნუ ღარაფერს ნუ ღარ მეტყვი ნუ ღარ დამაიმედე სევდამ გული გამიბო ნუ ღარ მკითხავ რა იყო მაგრამ ყველაფერი უკვე ქარმა წაიღო აღარ მჯერა არაფრის რომც დაბრუნდე რაღასთვის ეხლა უკვე თვითონ გეტყვი ნახვამდი ეხლა უკვე თვითონ გეტყვი ნახვამდის.
ძალიან ბევრი სიმღერაა სხვათა შორის, მინდა გითხრა, რომ მეც არ ვიცოდი რომ შენი იყო. ანუ ზოგი მეც არ მახსოვდა რომ ჩემი იყო, მაგალითად ლუკამ რო იმღერა ამ ბოლო პერიოდში, ის ლუკას მოძებნილია და თავიდან რომ მითხრა რომ დედა ესო შენიაო, ლამის ვუთხარი რომ არა დედა, ჩემი არა, მერე მივხვდი რომ ჩემ სიმღერაზე იყო საუბარი. Ну, არის რაღაცები, იმიტომ რომ იმდენად ძალიან ადრე იყო ეს ყველაფერი. ხტები აი ძალიან პატარა ასაკიდან წამოვიდა ეს ყველაფერი, რაღაცები უკვე მავიწყდება რა. დარდიანი დავდივარ, დარდიანად მხერი. ჩემო თბილის ქალაქო, ისევ შენ გიმაღერი. შენთვის ყველა ბულბულმა მოიღე რაღელი. მიყვარს შენი უბნები და სალაჟვარდის ფერი. შენთვის ყველა ბულბულმა მოიღე რაღელი. მიყვარს შენი უბნები და სალაჟვარდის ფერი. მიყვარს შენი უბნები და სალაჟვარდის ფერი. მიყვარს შენი უბნები სალაჟვარდის ფერი. სკოლა შეეხე და ბავშვობას და მე ძალიან კარგად ვიცი შენი დამოკიდებულება შენი ოჯახის მიმართ და ეს სიყვარული, ეს მეგობრობა და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც მინდა რომ გამოვყო რაღაცა შენი ურთიერთობა მამასთან, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, ის იყო ერთ-ერთი პირველი, მოდი ესე ვთქვათ, ხო, რა თქმა უნდა, ყველა დანარჩენი სხვაც, მაგრამ ერთ-ერთი პირველი და ესეთი მაგარი გულშემატკივარი შენი, ხო? აი მუსიკალურ თემატიკას შევხვდი. ნუ იყო, იმიტომ რომ თვითონაც საოცარი ტალანტით იყო და მან შეგიძლია ყველაზე მეტად ესე რა თქმა უნდა, ოღონდ მუნჯურად. ესე თვალით რომ мама შენთანა ვარ, იმიტომ რომ იქ ხმამაღლამის გაჟღერება ხო იცი არ შეიძლებოდა, იმიტომ რომ დედები ხო იცი კომაში ვარდებოდნენ და ну мама იყო ის ვისთვისაც ძალიან ძვირფასი იყო ის რასაც მე ვაკეთებ, იმიტომ რომ თვითონ ფანტასტიკურად მღეროდა мама, მღეროდა мамია ხატელიშვილთან, ზოგადად მისი მთელი ცხოვრება იყო შემოქმედება. აი ხარ ნიჭიერი ადამიანი, რო დაიბადები ის იყო ძალიან ნიჭიერი мамаკაცი და ძალიან პატივცემდა, ოღონდ ყველაზე უცნაურია რომ არასოდეს არ დასწრებია ჩემს კონცერტს და მე უბნეოდა რომ არ შემიძლიაო რა, უბრალოდ იმდენად განვიცდიო რომ არ შემიძლიაო და ყოველთვის იქით აკეთ ვითომ არ უსმენ და ამ დროს ყველაფერი რა თქმა უნდა იცოდა, მაგრამ რა დროს რას აკეთებ და მე არ ვიცოდი და мама იყო ყველაზე ესეთი როგორ გითხრა, არამოლაპარაკე, მაგრამ იმ თვალებით ყოველთვის ამაყი და აი როგორ გითხრა, საერთოდ ძალიან დიდი ბედნიერება. აი ხა მეც მემართება ხოლმე, რაც უკვე ასაკში შევდივარ, როცა ბიჭები მღერიან, ყველა მეუბნეო რომ აი ნატო რა გჭირს, აი დაბერდი სცენაზე და რატო განიცდი ესე, ვერ გეტყვი ეს რა არის, მაგრამ ძალიან მაგარი რამე ყოფილა, როცა როგორ გითხრა, შვილი აგძელებს შენთვის ძალიან საყვარელ საქმეს და აგძელებს, აი იცი როგორო, აი რაღაც მომენტში რომ ხო იცი უკვე ამბობ რომ აი სადა სიამაყით, ხო აი უკვე რომ ხო აი მიდი დე მიდი რომ გულშემატკივრობ და ალბათ ეხლა ხვდები რომ მამასაც ალბათ იგივე განცდა ქონდა, იმიტომ რომ ის ზოგადად, ხო, აი ეგ მომენტია რა, საოცარი ადამიანი იყო და ალბათ მისი გენეტიკა სწორედ ეს მისი ხაზით ვართ ესეთი ამაყები. რამ გამაკეთებინა ესე არმა გამაკეთებინა. მე არ ვიცი რატო დამაჯილდოვა და მე რატო ამომირჩია. გაფრენი ლანძუთები ისევ გეჩურა ჩულები, ხო ვიცი რომ მიყვარხარ თვილანუ მეფუტები. მოგრობაში გაცვლა. ხო, ეს არის სრული ჩემი ქონებრივი დეკლარაცია. მე ისევის ქალი ვარ, შენი ჩუმი აჩრდილი. ნატალია შორს ხოროფ, მაგრამ ერთი კიბე გვაშორებს. ერთი კიბე. ნუ ხარა მომიმადებიარებს, ისე დასხომ გული კიბამდე. გარე გარე დავდივარ, შენზე ფიქრით აღლილი,
მე ისე ვის ქალი ვარ შენი ჩუმი აჩრდილი დავდივარ დადაგეთე და მე ღალად ვატები იქნებ სადმე გზაში შემხდა დადმიშალო დარდები მე რე რა რომ ქალი ვარ შენს გვალდა გვალდა ვდივა სიყვარულმა და მაბრმავა სიყვარული და მთვრალი ვარ სიყვარულმა და მაბრმავა სიყვარული დორადივა გულისე ამებსო ზევდიანი ჰანგები და იქნებ შენც დაგეწყო სიყვარულის დარდები სიყვარულის დარდები gare gare davdiva shenze fikri daglili me ise vis khaliva sheni chumi achdili davdiva dadagetze da me galat valebi ikneb sad me gzashi shemkhde dadmishalo dardebi merera rom khaliva shes glada glada davdiva sigvarul madam abrmava sigvaruli dam praviva sigvarul madam abrmava sigvaruli doraliva uli sela meraso selviani hanemi kaiknev shens dagetso sigvaruli staneri davdivara gare gare sigvaruli იცი რა მითხარი? შეცდომები თუ დაგიშვია ცხოვრებაში? კოტიკო, უშეცდომო ადამიანი არ არის. არა, ისეთი აი რაზეც აი რამ გამაკეთებინა, ესე არ უნდა გამაკეთებინა, ესეთი რამე შეცდომა თუ აი. იცი რა, ალბათ კი, რა თქმა უნდა, კი. რა თქმა უნდა, ალბათ. და ეგ თუ გარდასულა მე უკვე სიმღერა. მე მინდა აქცენტი გავაკეთო რა ტკივნეულ მომენტებზე. საიდან მივლი ეხა? პირდაპირ მაჯახე. ტკივნეულ მომენტებზე. რამდენადაც ცხოვრებაში არ მიყვარს საუბარი, არც დეტალებზე, არც წვრილმანზე და საერთოდ არ მიმაჩნია რომ უნდა დაჭდე და შენი პირადი ან რაღაცა გამოიტანო და მოახვიო ვინმეს, არ არის სწორი, იმიტომ რომ ყოველას თავისი სატარებელი აქვს, ჯვარი, სიმძიმეც, ტრაგედიაც. ამიტომ ყოველთვის ვერიდები და ყოველთვის ტოვებ, რომ ის მუხტი დავტო, რომ ადამიანმა როცა საუბრობ, ის სიამოვნოს და არ დაღალო რა შენი რაღაცა აქეთ-იქით გადახრებით. იმიტომ რომ ყველას გვაქვს ჩვენ-ჩვენი ცოცოტა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ არასოდეს არაფერი არ დამიმალია და არ დამიმალია სიმღერებში. ანუ პრინციპში ეს სიმღერები ჩემი აღსარებაც არის, იმიტომ რომ ხშირად ძალიან თამამი ტექსტი დამიწერია და უთქვიათ, რომ აი იმიტომ რომ მე იმ წუთში არ მიფიქრია არც იმ სითამამეზე, არც იმ სიტყვაზე, არც ნაგლი არ ყოფილვარ ცხოვრებაში, მაგრამ ის რაც მჭირდა, ის უნდა მეთქვა. ბევრი რისკიც მქონია სიმღერის დროს აუცილებლად, კოტიკო. მე არ მეგულება არც ხელოვანი და არც ზოგადად ადამიანი, ვინც ესე დალაგებულად დაიბადა და უპრობლემოდ მიდის ამ ეგეთი ადამიანი არ არსებობს. მე არ მინახია და ალბათ არც არავის და იცი რა, საჭირო დროს ზუსტად იმ განსაცდელს იმიტომ გაძლევს ის უფალი, რომ ის არის შემოქმედებითი რაღაცა, ჩემთვის ესე იყო. მე რო ალბათ სულ მქონოდა დახენილი ცხოვრება, ნატო ვერაფერს ვერ დაწერდი. ვერა და ამიტომ ყოველ დღე წირავ უფალს მადლობას იმ ყველა განსაცდელისთვის, იმიტომ რომ თითეული განსაცდელი, თითეული იმ განსაცდელიდან გამომავალი სიხარული უკვე იყო გადამსვლელი, რომ კიდე ახალი დამეწერა და ამიტომ მართლა ჩემი გავლილი იმ ცუდისთვის, იმ დაგდებული პერიოდისთვის, იმ ჩემი შეცდომისთვის, ყველაფრისთვის მადლობა, იმიტომ რომ მე დავწერე და თუნდაც შეიძლება იმ სიმღერამ ვიღაცა გარდაარჩინოს, რომ თუნდაც ის შეცდომა არ გაიმეოროს და იმ ტექსტმა თუნდაც რამოდენიმე ადამიანს უშველოს რა. ეს ხო ტყუილა არ ხდება, ეს ხო მე არ ვიცი როგორ ხდება. მე ვაკეთებ იმ წუთიერად და ვარ იმ სამყაროში, როცა ადამიანი გათვლით წერ, ის სხვა რამეა. მაგრამ მე იმ წუთში ისევ წერო,
veravin ვერ წაიგე. აზრსაც არ აყოლა. არა, არა, პირდაპირ ხდება. ვერავინ, აი ის რომ მოიყვანო ტექსტის რა ქვია სამხარაული რო ჩანიშნო ვერ გადაათეთრებს აი რა წერია, მაგრამ ის მახსოვს იმ პერიოდში. Da, roța, ce bi mereu cu vate trebuie să o dau cu natlat roța, a uicit hora, a, ahmam hta. Kaputuli tu cebi Chumat ke chura chulebi, nu momaklep alersta, nu harka me putebi, nu momaklep alersta, nu harka me putebi. Kapreni lanzu tebi, iseva ke chura chulebi, khovitsi romi gvarkhada, tqila nu me putebi, khovitsi romi gvarkhada. Tvila nu me budebi, siguarulis lodinshi, zelebi ise gavida, ver gavi gevina kharda, ragida, ver gavi gevina kharda, raginada, kabutuli tu chebi, chumada ge chura chulebi, nu momaklep alersta. Nu garaga me putebi, nu momaklep alersta, nu garaga me putebi, nu garaga me putebi mai. Chake putebi. Sheni simgherebis modis 10-dan ro tvkat 9 uechveli hitia, magram 10-dan 10-sats vitqodi me ra. Dacă îi nați grăznuba că risică te coroacă. Simgera, ai chlamanul da, imgeros da, uhe ce oleiți. Ara, ho, rasa interesă. Cotico, mei, iset ata rasa și David, că sair tot hiti, ai grăgat să terminologie bici pentru sari cora. Ai zic mama papurat, vitrebdit, vikribe budit, ojachepși, ești cu ceni sare petiție, ziri te dat. Da, ăla simgera mi-a acția adresatam de ai ra bediserit, ra. Titon, tavisit. Tavisit, ho, ai ragața titcos im dros is adam im adamians unda imgera is simgera. Ho, ai mere daușat movida gios periodi, roca gios, ai rogor gitxa ragața momentchi movismine miuxti ro gios ho ekha charcho zogadat ekha gio da charcho ekha rogor tsarmogidgenia da. Ai miuxti ro es iqo adamiani vints იმღერებ და იმ სიმღერებს ისე როგორც მე მესმოდა. იყარხა ქუაგამდე არ მიქვია გეთხვი დაიცოდე მინდა რომ ჩემი სიყვარული ცხოვრებას გითხოვდე ცხოვრებას Da, Martla, rogit ca iqo 10-ianshi, ase vtkat, ai khshira tu tkvia tkhom, ro ese rogor ai saidan aghmoachine, kha ro gio, ar vitsi. Es iqo shinagani, imito ro ai ca academia uratru lotiani imgherov tsarmoidgini am bevri ragatsa khshirat mitkve rato svaven ai es iqo chemi shinagani ragatsa emotsia ai mamakatsa ai qvelapers uzebnidi axsnas ai igive ari ert-erti chemtvis zalyan saqvareli simghera gamorcheulat saqvareli asrulebs triosi mezari lotebi es simghera chemtvis ari filosofia ai gijdebi ogh zalyan patara asakshi davtsere da, da, uite, cați, romelici, mașini, salob, de mesame muzicalul și da, mi-ți da, di dubidan, ezek, di rom și masivi, da, nu da, gadmo sulicavi, hidze, da, mi sulicavi, metrom, da, mereic, tramvai, da, dio, da, da, mă, că ai es marșrute, unda game, da, iki, iki, da, erti, da, igive, cați, potlebit, da, ai se, tavi, stui, scovă, dilit, mă, că tu te văd. Da, ce era, am cați, da, uite, ai, gata.
უბრალოდ ვერ ხსნიდი მის მდგომარეობას და ეს სიმღერა რო ჩართვა ის ზუსტად არის ის ახსნა რომელსაც ვეძებ. რა მაგარია. აი ხო ეგ ტექსტი აქვს საოცარი ხა თუ გამახსენდა აბა ვის რას უშავებენ ეს საწყალი ლოთები და საოცარი სახე ქონდა ამ ადამიანს. Da, nu, წარმოიდგინე ხა წლების განმავლობაში მივდიოდი, მოვდიოდი და შეიძლება ერთი დღე არ დამხვედროდა. ყოველ ჯერზე ეს ადამიანი იჯდა ერთი და იგივე ადგილზე. Სულ მინდოდა მისი შინაგანი გამეგო. Და მისი ბედის წერა იყო ეს სიმღერა, რომელიც დღემდე, აი მე ვთვლი რომ ერთ-ერთი აი ხო ლოთები ქვია, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე აკადემიური და ყველაზე როგორ გითხრა და ყველაზე ღრმა სიმღერაა ჩემს რეპერტუარში. Цвила, цвила подреби, გამინულარა თოდები, მაგიდები სავასეა, ძალიანი подреби, мама висра слушавებენ. Весацвали. მაშინ ახლა მე ვიყავი სტუდენტი, ნუ ის ალბათ იყო სადღაც 35-40 წლამდე. Ნუ მაშინ ჩვენთვის ახლა ასაკოვანი იყო, რა თქმა უნდა, ხო იცი როგორ ხდება. Და ალბათ ყველა გავლაზე ვფიქრობდი, რომ რატო მივიდა ეს ადამიანი ამ კონდენციამდე და აი სწორედ ეს ახსნა ამ სიმღერაში, რასაც ვეძებ და რომელიც უბრალოდ შემეხო და გადმოვეც. კი ბატონო. Კარგი, ნუ იცი რა ძალიან ჩვენ ბევრი შეგვილია რა ვისაუბროთ ალბათ ყველა სიმღერაზე და ძალიან ბევრია და ამის დრომდულად არ გვეყოფა, მაგრამ მე მინდა რომ შემთთვის ყველაზე ძვირფას რამეს შევეხოთ, ეხა შენ ბიჭებს. იოს და ლუკას, ხო? ალბათ ბევრი ტკივილი გაგივლია და ბევრი შეცდომაც როგორც თქვი, მაგრამ ეს ბიჭები არიან, ვინც შენ ყველაზე დიდ ბედნიერებას და სიხარულს განიჭებენ, ხო? და ახლა კიდე უფრო მაგალითი სიხარულს ელოდები ძალიან მალე. შვილიშვილს, ხო? და ძაღლი არ უნდა გამოვჩეს, ჩემ ძაღლს აშინებს ხოლმე აქ დარბის სადღაც. არა, დოდი ჭოხონელიძე ძალიან კარგი ბიჭი. დოდი. ხო, აი ამ ბიჭებზე მითხარი, ხა? იცი რა, ესეც ალბათ ხო არის, შეიძლება ბევრ ამის გართმევს ცხოვრება, მაგრამ უფრო მეც რაღაცას ჩუქნის საოცარს, რომელიც ცხოვრების აზრს გაძლევს, რომ გააგრძელო და იცხოვრო. ალბათ, ჩემ ცხოვრებას გააჩნია ორი უდიდესი საჩუქარი, რომელიც არის ჩემი მამოძრავებელი ცხოვრების, იცი რა, რომ გავხედავ ჩემ ცხოვრებას, უკაროცა ვიყურები საკმაოდ ისეთი ტალღოვანია და რაღაცა, იცი, იქით გახედვა რო გინდა, აი ამ ბიჭებს ხედავ და ხვდები, რომ უნდა გააგრძელო ცხოვრება, რა. აი ეს არის ეს ორი კაცი ჩემ ცხოვრებაში. შვილები, იცი რა, რაც ასაკი გვემატება, მეც და ბიჭებიც რაც უკვე შედიან კაცობაში, ხვდებით, რომ ჩვენი დედაშვილობა ალბათ უფრო მეგობრობაა, იმიტომ რომ დედა არის სიტყვა, რომელიც მუდმივად არის, მაგრამ მე ხშირად არ მიყვარს ამ სიტყვის კაცრი ფორმით გამოყენება, რომ დავუშვათ მე დედა ვარ და აი ამიტომ ჩემთან რაღაცა ძახილის ნიშნები, ტონი ჩვენ ოჯახში არ არის ესეთი დამახასიათებელი. ამიტომ დედობრივ, ასე ვთქვათ, სტატუსს უბრალოდ ვიყენებ მოფერებისთვის, საუბრისთვის და მეგობრობაში გაცვალე. ხო, მეგობრობაში გავცვალე და არ არის რაღაცა ის სტატუსი, რომ მე ასე მინდა და ეს ასე უნდა იყოს, რასაც არ თვლი საერთოდ სწორად. და მადლობა უფალს იმისთვის, რომ მე ეს ორი ბიჭი მაჩუქა და მყავს. კი, საამაყო ბიჭები ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, ნატო, ძალიან მიყვარხარ. მეც კოტი. და შენ არ იცი, აი ამ კამერების უკანე ხა ვინც ტელევიზორებთან შედან და გვიყურებენ, იმათ როგორ უყვარხარ. იჯდებიან შენზე. მე ძალიან მინდა რომ შენ კიდევ ძალიან ბევრი სიმღერა აჩუქო ქართულ მსმენელს და არა მარტო, იმიტომ რომ შენ საზღვებს გარეთაც ძალიან ხშირად დადიხარ და იქაც ძალიან ბევრ ადამიანს უყვარხარ და გელოდებიან ნებისმიერ დროს. ესეც ძალიან კარგად ვიცი, ამიტომ შენ უნდა იყო ძალიან მაგრად, ჯამრთელა და დაგვიწერო ძალიან ბევრი სიმღერა. უფლისნებაა კოტიკო სიმღერები, მე არაფერ შუაში არა ვარ მან.
Argi, mașii mei dagem și dobe, bida, ahalt lepse și uhte, bici, rețpani, mi-a misi medimax. Natalia, șorț, horop, magram. Etichi pe goașorul. Etichi pe. Am văzut ce ele, vreau să-mi vezi dat. Ari, dacă ți-a textat, bine, mă uit, picrote, gata. Argi, mi-a dagem și dobe, bici, ce mă zuir pasebo, și uhte, bici, ahalt lis game, sertmanet. Argi, tu n-adevăr. Gulis dardebs ravuxd, sevda vighas kavuxo mitxar, rame shveleba. Fikris game daitsxo, bulma veghar gamidzavo, aba mitxar, rame mghereba. Me ver getqvi, tu ra sevda mazuxe, veru shveli chemi sulis marazuxe. Nu gara momi ma de piare, ise dat xom guli ivame. Nu gara momi ma de piare, ise dat xom guli ivame. Me gona rom ki guardi, tur me gada ki guardi. Ცხოვრები საბერა გავიგე იყო არა იყო რა ვიგრმა გადამიღოლა თუ ღმერთი გძავს ესეცა გამიგე მე ვერ გეტყვი თუ რა სევდა მაძუხე ვერ უშველი ჩემი სულის ამარაძუხებს ნუ ღარა მომიმადები Ise dat xom guli tkivame Nu gara momi made piare Ise dat xom guli tkivame Me ver getqvi tu ra sevda mazuxebs Ver ushveli chemi sulis amarazuxebs Nu gara momi made piares, ise dat xom guli tkivame. Nu gara momi made piares, ise dat xom guli tkivame. Me ver getqvi tu ra sevda mazuxebs ver ushveli chemi sulis amarazuxebs nu gara momimade piares ise dat xom guli tkivame nu gara momimade piares ise dat xom guli tkivame Ise dat xom guli tkivame Ise dat xom guli tkivame Gadasema sarmogidgent ghvino palavani